ნარკომანია ვარ ყოფაბაა. რა იცი? ამის დამკეცება ძალიან ადვილია. ერთი ადამიანის მიერ ნარკოტიკების მოხმარებით ზარალდება მინიმუმ 3 ადამიანი. ისინი განიცდიან სირცხვილს, გაბრაზებას, შიშს. ამ დროს ფაქტობრივად მთელი ოჯახი ავადდება ეგრეთ წოდებული თანადამოკიდებულებით. ნარკომანი და ავადებული სოციალური ურთიერთობების გაჯანსაღება სჭირდება მინიმუმ 2-წლიანი ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის კურსი. მკურნალობა ესაჭიროება როგორც ნარკომანს, ასევე ოჯახის წევრებს, რათა თანადამოკიდებულება დასძლიონ. Ce Marte, ce ni-ți hoareba?